Zadak da bir bombe bu. Bana peri yarak bak harap. Samsa sakali da. Bu cizde kendi ağabeyi. Գորշի մեր գավատարի բավշոպը, դա գողտիս ասոցիրտեպոտա բավշոպիս լամազ մոգոնեպեպտան։ Դա հոցեց չույն չավետիտ դա մովինախուլ է դանգրավուլ շենոպեպի, մե վերազոս ուեր ծարմովիտ գենդիրոմ չեմ կաղաքե իրոտեսում է ի Sad gurte, orken izaz. Onda mera meorem gamoi yara da daskriva ya çöm. Ay mera rugor zvitas kaset ni rakete bi go. Erti yakşı sadi, erti agir da etsa meore imas mokta. Mesame ikde erti sager zevi. Ես արիս խիդի ռոմելց դղես ապխազեց է դա սակարտոլոս էրդմայնց սագանգոպս։ Բեորի ռամող դա մաս շեմդեք ռած մետա չէ իմ մեկոպարի ակվի գավիտ։ Չեն ռասպիքրով, ռոգորի առաշեքրծնեմ բեպիկակ։ Ս Այխ ուրեպ այմ մարդլա ձան լամազիակ շորիտան դայի։ Մարդլար ավիրամ է, մարդլա աղթովան է բուլի վարդը, հած գամի կուրդակ իրը ծաղունիշն է, այս էթի մաս արվելոտ իրը ադը։ Ակամ դեմ մոսլոս արձմեմելոտ, Մեմ կույա թեո վար ոցցրիս, չէ իմ մեկոբարի բախոց դարդից լիսա։ Աթաս ծղրաս ոտխումոց դա ծամեծ էլս, ռոց ապխազեպտան կոնպլիկտի շետեկատ ապխազետի սակարտոլուս դեպակտո գամոյկո, չու են ջերկիտո ձալ Արի գույրի թադրը ռեժիսորմա Մամուկակ ուպարածը մետավախոս պիլմշի մոնածիլի ոպա շեմոգտավազա։ Մաս այն տերսև դա չոյին թավոբիս թվալի չէ եղէ դա թխութմետի թեքսումետի ծլիս ծինանդելի կոնպլիկտ է բիսատույս։ Սա չու է ծարվով միտգենի էրոտ թուկ արգատ լովին դովիտ, որ առաց մոսազրեպելի շեմբեքն է չու է։ Չու ենց միզաս ծարմուատգեն դա ապխազետիս կոնպլիկտիս մագայլց է կագվեկո թուր ամգամոյությու ադապիրիս բիրեբա, սակարտոլոշի Էդուարդ Չևարդնած եմ սոպլիոսատույց ծնոպիլի արոգորդ ծապջոտը կավշիրի սուկանասկնելի ծլեպիս պոլիտիկոսի։ Միս սախել սագրետով ու կավշիրտեպա ծապջոտը կավշիրից նանգրավեպս է ապխազեպտան գաչաղեպուլի օմի։ Բագրամ թկեն անգարիշ ունդա գավոցի ոտի մասրա դրոյիկում, դա սակարտորով գանինթարեմիս ռոմել դապզեիկում։ Ասին թավարի շեցտոմա, դա չույն դանաշավոր ինսիկորում, բատոնի թենգիս գիտովանի սոխումշի արունդա շեսորիկում։ Կյեկնիս պիրոլ պիրատ ռուսետի դան մոցողլի շեվարնած է, իձուլը բուլի իղո անգարիշի կայեցի է գիտովանիս ամբիցի էպիստույս։ Արույ գավիս համանցոնց մետավորի, մեր ուղավիս իղո սախենցիպո սապջո, ռոմնիս
თუმცა შევარნაძემ არ უარყო რომ აფხაზეთში სამხედრო ძალების გაგზავნას ისიც დაეთანხმა. და როცა გახში და მატარებლების ძარცვა მატარებლის სოჩიდან სოხუმამდე და თითქმის ყველა მატარებელი იზარცვებოდა. Და მიიღე წერილი რუსეთის ხელისუფლებიდან, უკრაინისგან, სხვა ქვეყნებისგან, რომ ამდე ზარალი სატანა აღარ შეიძლება და ახან თქვენ ტერიტორიაზეა საუბარი, თუ დაიცვათ მატარებლები ძარცველებისგან და ქურდებისაგან. აი ამასთან დაკავშირებით საჭირო გახდა მილიცია ამას ვერ გააკეთებდა ჯარის ნაწილების შეყვანა. Tümcü ayık tankebici var da sabrzolo teknika ise tüm zime romelic tukat manda main zirkin egzit gazta kontrolü ba darik bau cilebeli. Tankebi yaşın arıgu. Tankebi maşin gitu an sahar kavda rogurs me maksus. Yuko sva yara gitu at. Sahar baz ne bida, tukuyamur köye bida, şaşkane bida, sva bida, sva bida. საქართველოს სახელმწიფო შეიარაღებული ძალები აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს შევიდნენ. მაგრამ მაინც დააფრთხნენ აფხაზები, მიატოვეს სუხუმი და 1-2-3 აფხაზი დარჩა, რომლებიც იქ მუშაობდნენ ადმინისტრაციაში. არა, გაცილებით უფრო სერიოზული მოთხოვნები იყო იქ, რეალური თვითმმართველობა, რეალური ავტონომია, უკვე ომის შემდეგ ფედერაცია ხელშეკრულება. ამაში ცუდი. Ara kargi ya. Eso boyut kovan. Eso. Kargi ya tkom. Da ratu armi vetsi. Kargi ya tkom. Real autonomi ya. Xo da mi maşin ratu armi vetsi tkom ay amas vambop. Ratu ar da tahta kartulim xari. Eset am eset çet havası ves. Biri kit mom xre var. Kargi ya tkom. Kartule bi di nazi le maşin. Xo da sva xasiyat zeyko. Da sva gans komisyon apaze bi simart. Da mert pelin la tam gadozul os vermi yıkabdi. შევარნაძის სახლიდან გამოსულებს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მომხრეები დაგხვდნენ. გამსახურდიას სიკვდილისათვის ისინი დღემდე მოითხოვენ შევარნაძის გასამართლებას. შევარნაძესთან საუბრის შემდეგ ჩვენ სურვილი გაგუჩნდა გაგვეგო რა განწყობები იყო იმ პერიოდის საქართველოში. გამოუდგებით მხარში ოღონდ იმ პირობით, რომ უნდა აღადგინონ ისტორიული სამართლიანობა და დაგვითმონ ჩვენი მიწა-წყალი და დამკვიდრდნენ იქ, საიდანაც მობრძანდნენ. მე გთხოვთ მათ გამომსვლელებს, თუ ვინმე მოინდომებს ამ ჭეშმარიტების სხვაგვარად წარმოდგენას, არ მოუსმინოთ. აფხაზიერი არ არსებობს. Ну, ეს რა, ეს არის სასაცილო არ არის? ეს არის ხო, ეს რადიკალური განცხადება. ახლა ეს იყო მერე ლიდერი რა მაშინ. Да, თქო, დედაქალაქი ბათიაშვილის, როგორც ამამბების შეცვლეს, მოგაწონეთ ინფორმაცია და ეჩვენეთ სამეპარება. თქვარად, ამ ადამიანებმა დაკარგეს რეალობის გრძნობა ხალხის დიდი მდობიდან გამომდინარე და ყველაფრის უფლებას აძლევდნენ საკუთარ თავს, მაგრამ მეორე მხრივ ხალხი როგორი იყო? Ну, შეიძლება კითხოთ იმ თაობას, თუნდაც იმ თაობას, რომელიც მაშინ ცხოვრობდა და რომელიც მაშინ უყურებდა ამ ყველაფერს და ჩართული იყო. მგონი საინტერესო იქნება. მე ვახოთ ჩემთან სახლში მივიპატიჟე. პეტრების მერე ხო რა პრიკოლები. დედა, მე დავახო, ვეძებდით ინტერნეტში იმ ძველ კადრებს, რაც იყო აი წინარე სანამ ეს ომი დაიწყებოდა და რაღაც ნახეთ ზვიად განსახურდეს ლოზუნგები და არა მარტო მისი და ეს ლოზუნგები ისეთი იყო მიმართული იყო როგორც აი ძალიან აგრესიულად ჟღერდა რომ გაეთრიეთო ერთგან ესეც თქვა და აი მაინტერესებს აი როგორი განწყობები იყო ხალხი ხალხის მასა აყოლილი იყო მართლა ამ განცხადებებს არა ეხლა ჩანს თითქოს რომ აგრესიული იყო მაგრამ მაშინ აგრესიული მართლა არ ყოფილა უფრო პატრიოტული იყო და ხალხის მასა ძირითადად უმეტესი ნაწილი მართლა ეთანხმებოდა და ესეთი რადიკალური დამოკიდებულება რაც მაშინ იყო, იმაინც რას ემსახურებოდა, რა იყო მის მიზანი? ჩვენი მიზანი იყო საქართველოს გამთლიანებული, გაძლიერებული და შემდგარი ქვეყანა გვეხილა. და სწორედ ეს იყო
ამ ცირერების ასე ვთქვათ მიმართ აგრესია. მიმართ ანუ აგრესიაც არა, უფრო აგვეძულებინა რომ ეცათ პატივი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ეხლა აი თითქოს რაღაცა გადაფასდა რა, აი ეხლა ფიქრობ არასწორი იყო. Საინტერესო იქნება რომ აი უშუალოდ შევხვდეთ ისეთ პირებს რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ კონფლიქტის პროცესში მიმდინარე მოვლენებზე და შე რა სიტყვი აი მაგალითად რო შევხვედროთ ბატონ გია პარპარაშვილს 1991-92 წელს სამხრეთ ოსეთში ოს სეპარატისტებთან პირველი ომი დაიწყო. ამ ომში გია ყარყარაშვილი ქარიზმატულ სამხედრო ლიდერად ჩამოყალიბდა. საბჭოთა კავშირის დაშლამდე დაწყებული ომი სხვა პოლიტიკურ ეპოქაში, უკვე რუსეთის ფედერაციის სამშვიდობო სამხედრო ნაწილების შემოყვანით დასრულდა. თავიდან ყარყარაშვილი წინააღმდეგი იყო აფხაზეთში საქართველოს სამხედრო ნაწილების შეყვანის. ჩვენ გვინდოდა მისგან გაგვეგო ამის მიზეზი. უპირველეს ყოვლისა, სულ ახალი დამთავრებული იყო ცხინვალის საომარი მოქმედებები, სადაც ეროვნულ გვარდიას უდიდესი სიმძიმეების წინაშე მოუწია ყოფნა, დიდი იყო მსხვერპლი, ფაქტიკულად ბატალიონები ეროვნული გვარდიის იყო გადაღლილი. ამიტომ მიმაჩნია ავანტურად. ანუ ამის პასუხი და არგუმენტი იყო, რომ რაღაც პოლიტიკური კუთხით აუცილებელი იყო ეს ოპერაცია, მომხდარიყო აუცილებლად 13-14 რიცხვში, რაღაც მიზეზი იყო, რომ რუსეთის დუმა შეუბლებაში ამ დროს გასული. ან ზოგადად ეს ქაოტურად მოხდა, ეს შესვლა, ესე რაღაც თითქოს ხელზე ამხედრებულები შევარდნენ, ეს ნაწილები არც ამოცანა არ იყო დასმული, რა. თუ რაღაც სირთვეში ჩვენ ეს მოსახლეობები აფხაზეთის გადავიმტერეთ, განსაკუთრებით სომხები. არადიორობის, ძარცვის, გლეჯვის და ქაოსის გამო. დაუკაცრავად, მარტო ჩვენიდან გამომდინარე იყო ამის მიზეზი, რომ ისინი ჩვენ დაგვიპირისპირდნენ? არა, არ იყო, მაგრამ აი ტყვის როლა ზიზღსა და რაღაც აი სრულ რაღაც გაბოროტებაში არ უნდა გადაზდელიყო, აი შესაძლებელი იყო ჩვენი მხრიდან, ქართველების მხრიდან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ომის ნგრევის ამ რაზეც თქვენ საუბრობთ, ახალგაზრდობის განადგურების და ეს განხრეჩის და დაპირისპირების ფონზე, ღირდა ეს ომი ამათ? ეგ ომის ფასი ყოველთვის ბევრად უფრო ძიმეა, ვიდრე ნებისმიერი მიზეზი. არ არასდროს არ ღირს ომი არც იმ საბაბად მიზეზად თუ მიზნად. სამწუხაროდ ამას ადამიანები ყოველთვის ომის მერეგებულობენ და ძალიან მალე ივიწყებენ მას. ძალიან მეწოდება დღევანდელი თაობა აფხაზური თუ ოსური, როდესაც უყურებ, აი რა პირობებში ცხოვრობენ. მაგრამ როგორც კი პოლიტიკური მიზნისათვის აი იარაღი აჟღარუნდება ხოლმე თბილისში, რომ გაერთიანება მოხდეს, აი ეგრევე მე სავენთები ხოლმე და უცბად მხარდამჭერი ხდები და ჩემშია ციღვი. ანუ აი ადამიანში არის ალბათ ორი ბუნება, ერთი მხრივ ადამიანური და მეორე მხრივ ადამიანზე წინ სამშობლო დგება ხოლმე. მე შეგთავაზობ, რომ ჩვენ ვესტუროთ ბატონ გულრამოდიშარიას, მწერალს, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტის და ამბის მოყოლა შეუძლია ჩვენთვის. იდეა საინტერესოდ მომეჩვენა. სოხუმე მწერალს გურამოდიშარიას შეეძლო მოეყოლა, თუ რას ფიქრობდნენ ჯერ კიდევ მშვიდობიან აფხაზეთში. რატომ რაღაც გონიათ, რომ ჩვენ აფხაზების სულ ავტომატები დავზდებდით იქან, თქვა და ასე არ ვინდობდით ერთმანეთს, არ იყო ასე. ჩვენ გქონდა ხინი, ჩვენ გქონდა აბა სხვანაირად ის სიყვარული სოხუმის, გაგრის, გალის და აქაურ ხალხს არ ექნება. აქაური ხალხი არ გაიხედავდა იქით, რომ იქ მუდამ დაძაბულ სიტუაციაში ყოფილიყვნენ. სოხუმი. Я здесь мальчишкой бегал босиком. სოხუმი. რო კარგი ურთიერთობა იყო ქორწილებში, ერთად სიარული, ნათლობა, სისხლის ნათესაობა, მეგობრობა და არ ვიცი, ძალიან ბევრსაკლია დღესაც, რომ აფხაზი არ არის მის გვერდით. და უმენია
რას ვერ იყოფდნენ ქართველები და აფხაზები და თუ იყო ესეთი? მე მახსოვს პატარა ბიჭი ვიყავი, როდესაც ლენინის მოედანი ასე ერქვა მთავარ ცენტრალურ მოედანს სოხუმში, სადაც შეიკრიბებოდნენ იგივე აფხაზი ეროვნების ძირითადად წარმომადგენლები და თქვათ, ნუ ითხოვდნენ. Რა მოთხოვნები იყო ეგა, რომ დემოგრაფიულად ისინი რაც რო გადის უფრო მცირენი არიან, რომ პერიოდი იყო, რომ ესე იგი ტელევიზია არ აქვს, არ აქვს უნივერსიტეტი, არ აქვს, ნუ სხვა რაც უნდა კონდეს ერს. რაც არ უნდა მცირე რიცხოვანი ან მრავალრიცხოვანი იყოს ისა. საიდან დაიძაბა ურთიერთობა, აი ისე რომ რეალურად მე შეიარაღებულ კონფლიქტამდე მივედით, აი საი წყალგამყოფად პრინციპში თქვენ რას მიიჩნევთ? აი ზუსტად იმამ, რომ საბჭოთა კავშირი ძალიან სწრაფად დაიშალა. სწრაფად რომ დაიშალა, ადამიანები ვერ გაერკვნენ თუ როგორი მიმართულების მსახურები გამხდარიყვნენ. აფხაზებს თავის ილუზია ჰქონდათ, ქართველებს კიდე თავის ილუზია, აქ იყო ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა. ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა რა არის? ეგ არის მიტინგები გაუთავებელი. აი 100,000-იან მიტინგები, 150,000-იან, 200,000-იან, 300,000-ის კაცს გამოდის. ეს არის აღელვებული ხალხი. ჩვენ ვიძახდით მაშინ, აი ვიქნებით დამოუკიდებელი, გავყიდით ღვინოს, გავყიდით წყალს და მილიონერები ვიქნებით და ვიცხოვრებთ შესანიშნავად. აფხაზები ვიძახდნენ, ასეთი აფხაზებიც რომ აფხაზეთი აი გამოეყოფა თქვა საქართველოს, ვიქნებით შვეიცარიასავით, გვაქვს ზღვა, გვაქვს ბუნება, ასე შემდეგ და ვიქნებით შესანიშნავად. რაზე მიდიოდა კამათი? პრესაში, ტელევიზიაში, საზოგადოების ფენებში. ქართველები ხშირად წერდით ერთრამეს, თქვენ მხოლოდ 17% ხართ აფხაზეთში და 17% მოიქეცით ისე როგორც 17% ეხება ეს. პატარან ხარ, ცირერი რიცხოვანი ხარ. მე ახლა მაშინ მახსოვს ლექსებიც იბეშდებოდა კიდევ რაც იყო ყოვლად გაუგონარი და შეუძლებელი იყო, არ უნდა გაგვეკეთებინა. ძალიან ცნობილი პოეტი, არ მინდა გვარი მოიყვან. რომელიც წერს რომ აფხაზებო გაჩერდით რა, ორი სტადიონი ხალხი ხარ. და მე როგორც ვიცი უკვე აფხაზეთშიც უკვე იყო ისეთი განწყობა იყო და კიდე რაც შეიარაღებულებიც იყვნენ თოფებით, ანუ უკვე რაღაცას ელოდებოდნენ. მე თუ ველოდე იქაური კაცი დაბადებული, მე მეცოდნებოდა რომ იმ დღეს ვიწყება ომი. ცოლშვილს გავხიზნავდი, რაღაცას მოვიმოქმედებდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს იყო მოულოდნელი, ვიყავი შვებლებაში, ვიყავი ზღვაში, და ამ დროს ნახე ორი ვერტფრენი, რომელიც ისვრის და ცოტა ხანში უკვე იმ ადგილას, სადაც ჩემი სახლია და ტურბაზის რაიონი, მან დავარდა შავი ბოლი. ვიდეგი და ვითვლიდით 95 ტანკი. ანუ ომის დასაწყისში ქართულ მხარეს ბევრად მეტი შეიარაღება ჰქონდა. ეს შეიარაღება არ იყო ჩვენი ქარხნებიდან გამოსული, ჩვენ არ აქვს ტანკების ქარხანა. ეგ იყო ასე, რომ რუსეთის მაშინ ხელმძღვანელობამ, ახალციხის თუ ახალ ქალაქის, რომელიღაც სატანკო მთელი დივიზია თუ არ ვიცი მე რა ქვია მათ ნაწილებს, მთლიანად გადაცა ქართულ მხარეს. და იმის შემდეგ უკვე დაიწყო აფხაზური მხარის მეტად შეიარაღება. მაგრამ საუბედუროდ ჩვენ და აფხაზებმა მაშინ შესანიშნავად შევასრულეთ ის როლი, რომელიც სადღაც დაიწერა ჩვენთვის. შემდეგ გადავწყვიტეთ გავსაუბრებოდით ისტორიკოს გია ანჩაბაძეს. ანჩაბაძე წარმოშობით აფხაზია და მას დღესაც აქვს მჭიდრო კავშირები აფხაზეთში. ჩვენ გვინდოდა მისგან გაგვეგო თუ როგორ მივიდა ერთად მცხოვრები ორი ხალხი ომამდე. აი 40-იან წლებიდან მოყოლებული 80-იან წლებამდე აფხაზეთში უკვე არაჯანსაღი სიტუაცია იქ ქართული თემი და აფხაზური თემი გარკულად მოკიშპეებად გამოდიან. ოღონდ მე მინდა აქ იცოდეთ, რომ ეს მოკიშპეობა ძირითადად ამათ თემების ზედაფენას ეხებოდა. იმათ, ვინც დაინტერესებული იყო ისეთ კარგ ადგილებში, ნომენკლატურულ რაღაც ადგილებში. ხოლო უბრალო ხალხი, როგორც ქართველები, ასე აფხაზები, განაგრძობდნენ ისეთივე სიახლოვეს, როგორც ადრე იყო მათ შორის თითქმის და ამის მაჩვენებელია, როგორც გითხარით უკვე, ის შერეული ქორწინებები, რომლებიც აფხაზეთში მრავალეროვან უკვე აფხაზებს ყველაზე მეტად ქართველებთან ჰქონდათ. და აი თვითონ ხალხის ფსიქიკაში როგორ მოხდა ეს გარდამტეხი? აი 99 წელს სისხლი რომ დაიღვარა, ამან ძალიან ცუდი კვალი დატოვა აფხაზეთში.
1989 წლის 9 აპრილს, როცა თბილისში საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნის მიტინგი საბჭოთა რეჟიმის სისხლში ჩაახშო, სიტუაცია აფხაზეთშიც დაიძაბა. სოხუმში 1989 წლის ზაფხულში ქართველი და აფხაზი ხალხი ღია დაუპირისპირდა ერთმანეთს. 89 წლის მოვლენებმა ორმაგი ეფექტი მოახდინა. ჯერ ერთი ცოტა გამოფხიზლების, რომ ეს რა მოგვივიდა, ეს სადამდე მივედით, ეს არ უნდა გაგვეკეთებინა, ცოტა გამოფხიზლების, მაგრამ მეორე მხრივ კიდე ის იყო, რომ ესე იგი ესეთი რაღაც შეიძლება მოხდეს, შეიძლება განმეორდეს, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ შეიარაღებაზე, მობილიზებაზე და ასე შემდეგ. დაი, აფხაზების მოთხოვნა რა იყო? შესაძლებელია მათ ერჩივნათ, რა თქმა უნდა, რომ ყოფილიყვნენ სრულიად საქართველოსგან დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეული. მაგრამ მათ არ ჰქონდათ მოთხოვნები რუსეთთან შეერთების, ასეთი სურვილი ეხლაც არ არის აფხაზეთში. მათ ჰქონდათ, რომ საქართველოს ფარგლებში მათი პოლიტიკური და ასე რომ ვთქვათ, სხვა როლი უფრო გაზრდილიყო. ესე იგი, ერთი ვარიანტი, რომ საქართველოს გამხდარიყო ფედერაცია, ქართული და აფხაზური ფედერაცია. მეორე ვარიანტი, აფხაზეთი ყოფილიყო რესპუბლიკა, რესპუბლიკა საქართველოს შემადგენლობაში, ისევე როგორც იმ დროს რუსეთის ყველა ავტონომიური რესპუბლიკა და ავტონომიური ოლქი გახდა რესპუბლიკა რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში. მესამე ვარიანტი, რომ თვითონ აფხაზეთში შექმნილიყო ორპალატიანი პარლამენტი, რითიც აფხაზებს კანონიერად შეეძლებოდათ რაღაც კვოტები, მათთვის აუცილებელი კვოტები ყოლოდათ ხელისუფლებაში. ეს სამივე წინადადება ქართული მხრიდან იყო უარყოფილი. თქვათ, არგუმენტებად რა მოქონდა? ბატონო, არგუმენტები რეალურად როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, მათ არ იცოდნენ ეს. ეს მათი შიშისა და უვიცობის შედეგი იყო. აფხაზები ჩვენი მისამართით ხშირად გამოთქვამენ ხოლმე ესეთ მოსაზრებას კი პრეტენზიას თითქოს, რომ აი გამოჩნდა ტანკები, გაგრაშ დესანტი იქნა გადმოსხმული და თითქოს ჩვენ გვაბრალებენ, რომ ხომ არა, ეს ხო არიყო აშკარა მიზეზი ომის დაწყების, ან იმის თქმა მინდა, რომ ეს ხო არნიშნავდა, რომ ომი იწყებოდა უკვე? ამ შემთხვევაში ახლა თუ არ გაუწევდნენ წინააღმდეგობას აფხაზები, არ იქნებოდა ალბათ ომი. მაგრამ თუ არ გაუწევდნენ წინააღმდეგობას აფხაზები, ესე იგი ესენი უნდა ხმა არ უნდა ამოეღოთ. აქ უკვე სტრუქტურებია შექმნილი, არ იყვნენ აფხაზები მზად იმისთვის, რომ ასეთი დანებებულიყო და ამიტომ წინააღმდეგობა დაიწყო. არ შეიძლება ისე გავიგოთ, რომ ყველაფერში ქართული მხარეა დამნაშავე. აფხაზებსაც ჰქონდათ თავისი რაღაცები. ცოტა სხვანაირად რომ მოქცეულიყვნენ, რაღაც სხვანაირი ნაბიჯები რო იყვნენ გაეკეთებინათ, მაგრამ მაინც პირველ რიგში მაინც ქართულ მხარეს ვადანაშაულებდნენ, იმიტომ რომ ეს იყო სახელმწიფო საქართველო. სახელმწიფოს ცენტრალურ ორგანოებს ყოველთვის მეტი აქვთ პასუხისგებლობა. მე დავახომ გადავწყვიტეთ ჩვენი თვალით გვენახა აფხაზეთის ომის შედეგები. ამ მიზნით ჩვენ ჩვენს რეჟისორ მამუკასთან ერთად ზუგდიდის გარეუბანს, ვექტორის დასახლებას მოვადექით. ეს დაუმთავრებელი შენობა დღეს აფხაზეთიდან დევნილთა ერთ-ერთი თავშესაფარია. ფასებ რომ მოდიან იწვიან რომ ამას გავაკეთებთ. კანალიზაცია რომ გააკეთეს. არც ერთი არა გაკეთებული წყალი, ყველაფერი იქან ეგროება, წყალი არსად არ მიდის. როცა რო იწვიმს, აქან ამხელა წყალი დგას აქან. არა სახში რამდენჯერ შემოვიდა, ყურადღებას არავინ არ გაძლევს. შიგნით ტუალეტი არა აქვს, არაფერი შიგნით. მე ხუთე სათულიდან ჩამოვლიან და იმას აქან იწვის რეცხავ. წყალი კიდე არ არის არ არის ზევით. არავინ არა დასაქმე, ახალგაზრდა რო არიან, მარტო მასში არიან დასაქმებული, მეტი არაფერში. შენობის მაღალი სართულებიდან აფხაზეთი მოჩანს. ეზოში მამაკაცები გამოვიდნენ. ვახო მათთან გასაუბრება გადაწყვიტა. კაცებმა მასთან საუბარი არ ისურვეს, გაღიზიანებულნი ჩანდნენ. მათი თქმით დევნილები ყველამ დაივიწყა, თავრობამაც და ხალხმაც. ვახოს დაჟინებულმა თხოვნამ შედეგი გამოიღო.
ტრაფერ გიხარ ახლა. მიდის დეგრადაცია ჩემს არსებაში, ჩემს აზროვნებაში, იმიტომ რომ არ არსებობს სამართალი ამ ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში. უსამართლობა არის ყველგან და ამიტომ გულიმა გატეხლი რა თქმა უნდა. გალში გადასვლა შეგიძლიათ? ჩემი მამა პაპისეული მეძაზღალია, სასაფლოები არის იქ არის, რომელსაც ვერ მივატოვებ ვერაფრის დიდების. აქედან 2 კილომეტრში სწორედ ის ხიდია, რომელიც აფხაზეთზე გადის. ვექტორელი დევნილები ამ ხიდით უკავშირდებიან მშობლიურ გალის რაიონს. გალს დღეს აფხაზეთის ხელისუფლება განაგებს. კიდო იქიდან გალის რაიონის ხალხი კიდო იქიდან იკვებება რაღაცა 1-2 დღე ლუგმა გადმაგ. ვარა ხა წარმოუდგენელი მაგ დაუშვათ მე როიყო სენაკში და თბილისში რა გავაკეთო სამუშაო არ გამაშინე და არაფერი არ გამაშინე. რა უნდა გავაკეთო? რაშინ უნდა ან უნდა მოვიპარო ან კაცი უნდა მოკლანდავა ყაჩაღვან რაღაცა ხო? რა ვიცი ეს თავრობა და პოლიტიკა რანაირი პოლიტიკა არის? ვაიზულებენ ესე იგი რომ ვიყაჩაღო რომ მოკლან რაღაცა გავაკეთო უბედურება ხო? ახლა გარმოხურში მივდივართ, ნახოთ ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც იქ საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში არიან ჩასულები და ისვენებენ ბანაკში. მაინტერესებს როგორია მათი განწყობები. საყურადღებოა, რომ სოფელი განმოხური აფხაზეთის მიჯნაზე მდებარეობს. პატრიოტულ ბანაკამდე ჩვენ გზად სიურპრიზი გველოდა. საქართველოს მთავრობამ განმოხურის სანაპირო საზღვაო კურორტად აქცია. ორ 2008 წლის ზაფხულში საქართველოს შავ ზღვაზე კიდევ ერთი კურორტი შეემატა. აქ ბევრი ხალხია. ეს ალბათ იმით აიხსნება, რომ აფხაზეთის კურორტები ჩვენთვის დახურულია. ჩვენი რეჟისორი კი დროს არ კარგავდა. ხალხი ისვენებს ერთობა. თუმცა სამუშაოები ჯერ კიდევ არ დასრულებულა. როგორც იქნა პატრიოტთა ბანაკამდეც მოვაღწიეთ. ბანაკში შესვლა არც ისე ადვილი აღმოჩნდა. ნებართვის ასაღებად მასპინძლებმა თბილისში გადარეკეს. ჩვენ დიდი სურვილის მიუხედავად შეგვიძლია შესულიყავით და ბავშვებთან აგვეღო ინტერვიუ, ვერ მოვახერხეთ, უბრალოდ ნება არ დაგვრთეს და რაღაცნაირად გამიკვირდა, იცი რატო? იმიტომ რომ ჩვენ როცა გადასვლები ვიყავით აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარზე, ხო? იქ რაღაც, ნავით, თითქმის უპრობლემოდ მოვახერხეთ ხიდზე გადასვლა და გასაუბრებაც მოვახერხეთ და გადაღებაც კადრებს. ესე ალბათ ჩვენთან რომ მშვიდობა და მეგობრობა დახურული საკითხებია. აღარაფერი დაგვრჩენოდა თბილისში გამოგზავრების გარდა. ჩვენ ასე ახლოს ვიყავით აფხაზეთთან და ვერც კი წარმოვიდგენით, რომ სულ რამდენიმე დღეში სამხრეთ ოსეთში დაწყებული ომი ასე დაგვაშორებდა ჩვენს მიზნებს. საოცარი, იმიტომ რომ გამიხარდა ძალიან. რაღაც მეგონა რომ ეს ეს არის და ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ ავიღეთ ცინვალი. უცნობელი აბა მშვიდობიანად არ აგვარდება ხო ხედავთ არა მარტო სიტყვა რჩება და არაფერი გამიგდება და როდემდე უნდა ვიყოთ ისე დაძაბულები ჩემი შვილი ხა ჯარშია და იქ იბრძვის და რა დანაი იქ განაარგვეცოდებიან და გვებრალებიან იქ ჩვენ ნათესავები ყავს და ყოველას ერთი ისაგვაგზა არ გვინდოდა ჩვენ ესეთი რამე მომხდარიყო ისაჯობდა რომ დაგვნებებოდნენ და ყოფილიყვნენ წესიერად მაგრამ გულში რომ მაინც იყო ხოლმე მე პირადად მქონდა ესეთი შეგრძნება რომ ეს არ შეგრჩებოდა
იმუქრებოდა რუსეთიც მეერე უკვე მის მომუქარები რომ ამასი თავხედას ჩვენ არ შეგვარჩენ და რაღაც ძალიან ცუდად დასრულდებოდა ეს ამბავი და რუსეთმა შეასრულა თავისი სიტყვა. დაიბომბა ქალაქი გორი, 4 რუსული მოიერი შემოფრინდა დღეს დილას საქართველოს ტერიტორიაზე. რა მოგვიტანა ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე ჩვენ დავკარგეთ სამი ხეობა. ხო, აფხაზეთის ტერიტორიაზე ჩვენ დავკარგეთ კოტორის ხეობა. ადამიანურ თვალსაზრისით ჩვენ დავკარგეთ ძალიან თერთამ ომში დაიღუპა ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც ერთი ასევე მეორე მხრიდან, როგორც ოსებიდან, რუსებიდან და ქართველებიდან. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ჯარმა 10 აგვისტოს წინააღმდეგობა შეწყვიტა და კონფლიქტური ზონიდან გამოვიდა, რუსი მოიერიშები კიდევ 4 დღეს განაგრძობდნენ საქართველოს დაბომბვას. რუსულმა არმიამ ჯერ სრულად დაიკავა ავტონომიები. შემდეგ კი ადმინისტრაციულ საზღვრებსაც გამოცდა და მიმდებარე ტერიტორიებს თვეზე მეტხანს ოკუპირებდა. ნელ-ნელა საქართველოში ომის ჭრილობების მოშუშება დაიწყო. საზოგადოებაში გამოჩნდა ის ხალხი, რომელიც ტრაგედიის მიზეზების შეფასება შეუდგა. მე დავახოს ჟურნალისტ იან თაძესთან საუბრის სურვილი მისი სტატიის წაკითხვის შემდეგ გაგუჩნდა. ჩვენ ის ტერიტორიები არ გვჭირდება, როგორც ტერიტორიები და როგორც საქართველოს ნაწილი მიწების, ხო? ჩვენ გვჭირდება ქვეყნის ის ნაწილი, სადაც ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც უნდა იყვნენ და არიან საქართველოს მოქალაქეები და რომლებთანაც ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან ადამიანური ურთიერთობა. იცით, როდესაც თბილისი დადგა დაბომბვის აშშობის წინაშე, ყველას გაგვიჩნდა განცდა, რომ აი თბილისი შეიძლება დაიბომბოს. Да, მე ისე ვფიქრობდი, როგორ ცხინვალი თუ შეიძლება რომ დაიბომბოს, თბილისი შეიძლება ესე იგი რომ დაიბომბოს. ცხინვალი არის კონფლიქტის ზონა და თბილისი, მე მგონი, არანაირად არ უკავშირდება კონფლიქტს. კონფლიქტის ზონა ცხინვალი არის იმიტომ, რომ მუდმივად იქ არის სროლა და ეს ადამიანები მუდმივად ცხოვრობენ სასიცოცხლო რისკის ქვეშ. ღმერთმა ხო არ გამოუწერა, რომ გინდა თუ არა კონფლიქტის ზონა იყოს ცხინვალი და თბილისი არ იყოს კონფლიქტის ზონა, ხო? ეს არის საქართველოს ტერიტორია და ჩვენ როგორც სახელმწიფოს ყოველთვის მე მიმაჩნია, რომ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც იქ ცხოვრობენ. როგორი იყო ქართული საზოგადოება თქვენი გადასახედიდან ომამდე მდგომარეობის სიტუაციაში? როგორი იყო მისი მისწრაფები, განწყობები? რაც შეეხება იმ მოსახლეობას, რომელიც კონფლიქტის ზონების მიღმა ცხოვრობდა, რასაკვირველია, მათ შორისაც იყვნენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ომით დაკარგულს მხოლოდ ომით დაიბრუნებ. ან ჩვენ ვიყავთ ანი. ეგ შეიძლება, კაცო, მოსახლეობაზე ისვრია, სახლები დაანგრიეს, გაუბიცეებით. ეს რაღაც ხوار შეიძლება რა. ყოველთვის ხდება. ყოველ დღეს ისურიან ძმაო, ესე არ არის ლამაზი. დღეს ეგ მოხდება, ხვალ სხვაგან მოხდება ძმაო და გავაკეთოთ რაც გასაკეთებელი არის. მაგრამ მე რო ვთქვა, რომ ხა ქვეყანა მზად იყო იმისთვის, რომ ჩვენ დიდი ომი გვეწარმოებინა, ამაზე სამოქალაქო თანხმობა ნამდვილად არ ყოფილა. მე ვიცი ერთი მოხალისე, რომელმაც მოასწროდა წავიდა ამ ომში. ჩვენ უნდა აგვეშენებინა სხვანაირი სახელმწიფო. არა ისეთივე, როგორსაც რუსეთი აშენებს. არამედ უნდა აგვეშენებინა ნამდვილად დემოკრატიული, ნამდვილად საბაზრო ეკონომიკაზე ორიენტირებული, ნამდვილად ძლიერი მედიით, ნამდვილად ძლიერი ოპოზიციით, ძლიერი პარლამენტით, ძლიერი თვითმმართველობით. მაშინ ადამიანები, რომლებიც ტერიტორიებზე ცხოვრობენ, უბრალოდ თავისით მიხვდებიან, რომ ეს არის კარგი ქვეყანა და რომ მათ ეხალისებათ ესეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც რეალურად იქნებიან დაცულები. და ამას ხომ მე საკმაოდ დიდი დრო დაჭირდებოდა. რა თქმა უნდა, გეთახმებით. ეს იყო მათი არგუმენტი, რომ ამას დაჭირდებოდა დიდი დრო და დღეს რამდენი დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ მივიდეთ საბოლოო წერტილამდე. დღეს უფრო ახლოს ვართ, ვიდრე მაშინ ვიყავით. სურვილი გაგუჩნდა გაგვერკვია, იყო თუ არა შესაძლებელი კონფლიქტის მშვიდობიანად მოგვარება. პაატა ზაქარიაშვილი კონფლიქტებს დიდი ხანია იკვლევს. და იმ
Bağdam konfliktis mimartulebi şemabrunebi saukatso periodi gaixsena. Iqo gakuruli eseti kargi periodi da sakartvelos khelisupleba ramodenime sapshidobo tsinadadebit mimarta osulkhares da sopulios. 25 dekembers kokoitma მიიღო ეს დოკუმენტი, ჩვენს მიერ შეთავაზებული დოკუმენტი და გამოაგზავნა პასუხი საჯარო გამოქვეყნდა, სადაც ჩამოწერილი იყო პუნქტები, რომელზეც თანახმა იყო კოკოის წამოწყო თანამშრომლობაზე. Мы приглашаем грузинскую сторону сесть за стол переговоров и обсуждать все спорные вопросы за столом переговоров, переводя весь этот это всё это противостояние в правовое русло. Თელი დეკემბერი მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და წინ წავიდნენ. რატო თქვი კარგი თვე იყო, იმიტომ რომ სწორედ 2005 წელს დეკემბერში იქნა მიღებული გაწყვეტილება შეხვედრიდან ერთმანეთს უკვე აფხაზური მმართველებით ბაღაბში და სააკაშვილი. აფხაზები მოითხოვდნენ, თქვა, დაიწყეს ურთიერთობა ირაკლი არასანიასთან და კარგი იქნება თუ რამე დოკუმენტს ხელს მოვაწერთ, რომელიც გამორიცხავს საუბარ მოქმედებებს და ქართულ მხარემ ეს მიიღო და ქართულ მხარემ დაწერა ამ დოკუმენტის პროექტი. Da შეstabaz აფხაზურ მხარეს და აფხაზურ მხარეს ამ დროს ძირითადი მოლაპარაკება საქართველოს პრეზიდენტის წარმომადგენელს კონფლიქტების დარგში ირაკლი ალასანიასა და აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრს სერგეი შამბაშორის მიმდინარეობდა. როცა ირაკლი ალასანია მიაღწია თავის სერიოზულად ნდობა მიიღო აფხაზურ მხრიდან და ჩამოიყვანა შამბა თბილისში და შამბა ჩამოიტანა უკვე სხვა დოკუმენტი, ეს ხო კოკოიძე ვთქვით. შამბა ჩამოიტანა დოკუმენტი მომავლის გასაღები. უმცა ზააღრესად მნიშვნელოვანი დოკუმენტი. რა თქმა უნდა, იქ მიუღებელი რამე წერია, მაგრამ ზამბერი მისაღები რაღაცებიც იყო. ევროპასთან კონტაქტები, რუსეთის საერთო ხსენები არა იმ დოკუმენტში. შამბა გააკეთა, უნიკალურ რაღაც გააკეთა მასში. პირველად ქართულ-აფხაზური კონფლიქტების დროს შამბა გამოვიდა გაეროს ფისიდან და შარდენზე გაისერინა. Понравилось культура наша? С культурой я давно знаком, грузинский, я просто здесь учился. Мне всегда это нравилось, и я считаю, что это самый главный такой фактор, который сохранил нацию. И пока это существует, древняя, духовная такая культура, как сказал Гамсапурдия, пока существуют наши традиции, мы не изменяемся. Здравствуйте, Бамдрус! Საკაშოს ის მეტყვი გაიკეთებინა რომ ეს გამოეცხადებინა რომ მე მივესალმები ასეთ გამოჩამოსულებს ეს კარგია кайიქება თუ შევხდები სიტყვაზე განეცხადებინა არა სწორედ იმ დღეს მანდა მაინც შეიძლება იყოს სად სენაკის სამხედრო ბაზაზე ანუ იმ ბაზაზე რომელიც შეიქმნა აფხაზეთის წინააღმდეგ ბატონო პრეზიდენტო სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარ სარდალო მეორე ქვეითის ბრიგადის პირად შემოდგომა დაწყობილია ბრიგადის მეტაური ვიცე-პოლკოვნიკი ოცებაიშვილი გამარჯობათ. ნამდვილი მესეჯია, რომ მე არ ვიცი რა ხდება მან თბილისში, მე ჩემი საქმეები მაქვს აგერ სენაკში. ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ მოლაპარაკებები, შეთანხმებები, ეს არის მიუღებელი. ეს არის დამცირება, ეს არის სისუსტე. 24 ივლისის სვანეთში შინაგან საქმეთა სამინისტროს დამატებითი ძალები შედის. ორი თვის შემდეგ 2006 წლის ივლისში ქართულმა მხარემ კოდორის ხეობაში შეიარაღებული რაზმები შეიყვანა. ხეობის კრიმინალებისაგან გაწმენდის მიზეზი აფხაზებმა სამხედრო აგრესიის წინაპირობად მიიჩნიეს. შედეგად აფხაზურმა მხარემ საქართველოს ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები საბოლოოდ შეწყვიტა. მალე ოსებთანაც გაგვირთულდა ურთიერთობა. ჩვენმა ხელისუფლებამ სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო მთავრობის საპირწონედ დროებითი ადმინისტრაცია დააარსა. ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა ტერიტორიაზე არჩეული დიმიტრი სანაკოევი დაამტკიცეს. სანაკოევმა რეგიონში მშვიდ სიმბოლოდ მტრედები ააფრინა. სანაკოევი შექმნა როგორც თვითონ ოსური მხარის წარმომადგენელი, რომელზე შეიძლება ლაპარაკი და სანაკოევი დასვა არა თბილისში, არა გორში, არა რომელიმე ქართულ სოფელში, არამედ ჯავასა და ცხინვალ შორის გზაზე, სოფელ ქურთაში. და გადაუკეტა ფაქტიურად ამ პროექტმა, სანაკოევის პროექტმა ოსებს ერთმანეთში კონტაქტი. იმედი იყო ის, რომ ოსები წამოვიდოდნენ სანაკოევისაკენ. არ წამოვიდნენ. პირიქით, უბრალოდ დაიძაბა ვითარება. ჩვენ მოახერხეთ ოსებს შორის გახეთქილება, მაგრამ აბსოლუტურ უმრავლესობა დარჩა კოკოითის მხარეს და პრაქტიკულად რამოდენიმე ოჯახი დარჩა სანაკოევის მხარეს. ოსებმა გააკეთეს შემოვლითი გზა ჯავისაკენ, ქართველებმა შემოვლითი გზა ქურთისაკენ. თუ შეგიძლიათ,
გვითხარით, მოგვიყევით იმ წინაპირობების შესახებ, რომელიც აი ამ უკანასკნელ ცხინვალის რეგიონში გაჩაღებულ ომს ჰქონდა საფუძვლად. ფაქტიურად ოსებმა თუ რუსებმა თუ არ ვიცი ვინ დაიწყეს სროლები, ინტენსიური სროლები ამ სამი სოფლის მიმართ. და როგორც უკვე ჩემი დასკვნარი, როგორც ჩანს, სააკაშვილი დადგა არჩევანის წინაშე. ან კარგავს ამ ქართულ სოფლებს და კარგავს პროექტს სანაკოევისას და ხვალდელით გაიგუძებს ქართველიერი და რას ეთქვის მას, რომ მე ცეცხლს შევწყვიტე და ცხვიდან ამაცალეს ქართულ სოფლები ოსებმა. და როგორც ჩანს, მან გასა განკარგულება, რომ გაეჩერებინათ ის ცეცხლის წერტილები, რომლებიც საფრთხეს უქმნიდა მის პროექტს. თავარი ხაფანგი დაგებული იყო რა თქმა უნდა ცხინვალში. ანუ ცხინვალში შეცვლა და ბრძოლების დაწყება იყო ერთი და იგივე. ყველაფერი ეს რუსეთმა გამოიყენა თავის სასარგებლოდ, ყველაფერი ეს გააკეთებინა და ფაქტის წინაშე დაგვაყენა მერე ყველა უკვე დაგვსაჯა აი ამ დინამიკაში. რაც ხდება ქვეყანაში, ეს არის მე თუ ვარ მართალი, ვინ არიან ოსები? მე თუ ვარ მართალი, ვინ არიან აფხაზები? როგორც მე თუ ვარ მართალი, ვინ არის ოპოზიცია? მთელი ტრაგედია ქართულ აფხაზური პრობლემა კი არაა, პრობლემა ხელისუფლების პრობლემაა. ხელისუფლებას არ შესწევს უნარი ელაპარაკოს მოწინააღმდეგეს, ოპონენტს. გავიდა კიდევ რამდენიმე თვე და მე აღმოვაჩინე, რომ იმ ყველაფერს, რაც ჩვენ ნახეთ და განვიცადეთ, უკვალო დარჩაულია. გვინდოდა ეს მამუკასთვის გაგვეზიარებინა. სანამ ფილმზე დავიწყედით მუშაობას, მანამდე მეგონა, რომ აფხაზი ხალხი ჩვენს მიმართ იყო უფრო ლოიალურად განწყობილი. მაგრამ მე თითქოს რაღაც ინტერვიუებიდანაც გავარკვიე და საერთოდ გავიგე, რომ თურმე მათ მართლა უნდათ, რომ დამოუკიდებლად, ჩვენგან დამოუკიდებლად იცხოვრონ. და ეს იყო ჩემთვის სიახლე, იმიტომ რომ მანამდე მეგონა, რომ კიდე რაღაც დაკავშირება შეიძლებოდა მაგათთან და რაღაცა გზები გამოიძებნებოდა. შთაგონებული ვიყავი ისე, რომ ჩემია და უნდა დავიბრუნოთ. დავინახე, რომ თავის თავად, როდესაც დაიწყო გაუგებრობები თვითონ აფხაზეთში, ქართულ და აფხაზურ საზოგადოებათ რომ გაიხრიჩა იქაური ცხოვრებლები, მაშინაც რაღაცების შეგვეძლო გაგვეკეთებინა, თუმცა არ გავაკეთეთ. დავინახე ის, რომ ძალიან ხშირად ემოციურად უდგებოდით საკითხებს, რომელიც შეიძლებოდა მარტივად და რაციონალური გზით გადაგვეჭრა. ადრე მეგონა, რომ ეს რადიკალური სამხედრო ჩარევები თუ ზემოგვარდებოდა კონფლიქტები და ნუ ეხა მეც უკვე იმ აზრზე ვარ, რომ ისე მშვიდობიანად თუ შეიძლება მოხერხდეს ამ კონფლიქტის გადაჭრა. კარგი, მაგრამ შენ ფიქრობ, რომ მაინც მშვიდობიანად შეიძლება ეს კონფლიქტი მოგვარდეს? ხა შეიძლება 10ჯერ უფრო იმას დიდი მანძილი თუ არ დაშორებული ამ ჯოს მიზანს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის არის შესაძლებელი კონფლიქტის მოგვარება. კონფლიქტის მოგვარება არის საზოგადოების გაერთიანება, რომელიც ახლა გახლეჩილია. ტერიტორიის დაბრუნება შესაძლებელია მოხდეს ისე, რომ კონფლიქტი არ მოგვარდეს. ჩემთვის მიზანი არის თუნდაც ტერიტორიულად განცალკევებული აფხაზეთი და დანარჩენი საქართველო, ოღონდ იმის შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ აფხაზ ადამიანს და ნებისმიერ ქართველ ადამიანს ქონდეს შესაძლებლობა ჩავიდეს საქართველოში, ან ჩავიდეს აფხაზეთში, ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე და ყოველგვარი შიშის გარეშე. ვახო, შენ გონია, რომ ქართველების ამ შემთხვევაში თუ მათ ფიზიკურად გადაადგილების საშუალება მიეცემათ აფხაზეთში, ჩათვლიან კონფლიქტს მოგვარებულად და დამთავრებულად? ჩემთვის კონფლიქტი მოგვარებული იქნება, თუ მე შემეძლება ჩავიდე აფხაზეთში. ჩემთვის რა არის კონფლიქტის მოგვარება? ჩემთვის კონფლიქტის მოგვარება არის პირველ რიგში ჩვენი მიზნის მიღწევა. ნუ მე ესე მიმაჩნია და მგონია, რომ ჩემნერად ფიქრობ საზოგადოების უმეტესი ნაწილი. რას ნიშნავს შენი მიზნის მიღწევა? ანუ ჩვენი მიზანი არის ტერიტორიის დაბრუნება. აი ვახო, ეხა ამბობს, რომ მისთვის მთავარი არის, რომ ხალხი დაბრუნდეს და იცხოვროს. ნუ როგორ უნდა ვიცხოვრო, იქ სადაც ვიცი, რომ სტუმარი ვარ და აქ ოდესღაც ჩემები ცხოვრობდნენ. ჩვენ როცა ვიყავით ზუგდიდში ვექტორის დასახლებაში, როდესაც გავესაუბრეთ დევნილებს, იქ რამდენიმე მკვეთრად აღნიშნა და ხაზი გაუსვა იმას, რომ არ უნდა დაბრუნება ისე, თუ არ მეცოდინება, რომ ესო ჩემი სამშობლოა და ისე ვისე რქნებიო, არ დაბრუნდები. მოახერხეთ თუ არა ის, რომ სრული სურათი დაგენახათ ამ კონფლიქტის და თუ ვერ მოახერხეთ, მაინც რამ შეგიშალათ ხელი? მათ არ უნდათ ჩვენთან ცხოვრება და ესწრაფვიან უფრო საშიში მტერს, ამ შემთხვევაში რუსეთს,
და იმათი პოზიცია არის ჩემთვის გაუგებარი. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა იმ დროში და იმ პირობებში, რაშიც მუშაობდით, მიგვეღო მაქსიმალური ინფორმაცია და ამ კუთხე ჩვენი ცოდნა ძალიან უყარია და კარგია, მაგრამ არკლია ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც შესაძლებლობა არ მოგვეც არსებული სიტუაციის გამო, თვითონ აი ამ წუთას რას ფიქრობენ აფხაზები, ამ წუთას რა არის, როგორია მათი განწყობები. აფხაზური ხელისუფლებისადმი მამუკას თხოვნას ჩვენი აფხაზეთში გამგზავრების თაობაზე სამწუხაროდ შედეგი არ მოყოლია. მე მინდოდა დასავლეთ საქართველოში დაბრუნება. რუსეთის ჯარი თვეზე მეთხანს იყო აქ, ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონაში. მინდოდა ჩემი თვალით მენახა, თუ რა დარჩა განმუხურისაგან. აი ამ ბარის წინ მახსოვს იდგას კამები, ხალხი ისხდა, იჯდნენ ჩვეულებრივ, სვამდნენ. კიდე აქ ხალხი თამაშობდა. მე ვახსოვს, როგორ დაწდა ვახოს გული, რომ ზაფხულში აქ არ შეგვიშვეს და ახლა უკვე მაქვს შესაძლებლობა შიგნით შევიდე, მაგრამ როგორც ხედავთ, ყველაფერი აქ არის გადამწვარი. ეს არის ის კოტეჯების რიგი, სადაც იყვნენ ბავშვები. აქ რაც იყო ყველაფერი ხის არის განადგურებული და მხოლოდ გადარჩა ეს რკინის ორსართულიანი საწოლები. ომის საშინელება, რომელიც გადმოცემით ვიცოდით, ჩვენმა თაობამ საკუთარ თავზე იწვნია. წარუმატებლობის მიზეზი კი, რომელსაც ყოველთვის გარეთ ვეძებთ, იქნებ ჩვენშია. არის კი ჩვენში ნება.